გამარჯობა მეგობრებო, დღეს მოდით ერთად დავარამკიდგოთ ფიზიკური შეხება. ბაცობი, ესე გეფერება. სასიამოვნოა? ნუ, სასიამოვნო იყო ალბათ ბავშვობაში, ეხლა სიმართლე გითხრათ არც ისე. შემდეგ, ბავშვებს უკეთებენ ეგრე, ეხლა უკვე რა თქმა უნდა აღარ. შეხვეტებული ტელევიზორს რო უყურებ, კი ბატონო, კარგია. შემდეგ, ეს ძალიან მაგარი შეგრძნებაა, ოღონდ მარტო არ. ხელი ხელს ჩაკიდებული რომ მიდიხარ სადმე, ნუ კარგია კი, რა თქმა უნდა. შემდეგ იგივე რა განსხვავებაა მეოთხეზე. ვაიმე, არა, მეცხრეზე, როცა ვიღაცა გიხურტუნებს თავის დაბანა, ვიღაცა მასაჟს რო გიკეთებს თავზე, მეხუთეზე კარგია. ჩახუტება, hug me please, მეექვსეზე და მერვეზე იქნება. თმის დავარცხნა დედა ვიღაცა რო თმას მივარცხნის სუდად ხვდები, no, არ მიყვარს, ბავშვობიდან არ მიყვარს. ბევრი ლაიქები და კომენტარები, აბა შენ რომელი აქედან ყველაზე ძალიან არ მოგწონს დამიწერე კომენტარებში. პაკა.